ძალიან მენანება, რომ ამე არ დაუზიანდეს ამ სახლს, იმიტომ რომ მე თვითონ ძალიან მნიშვნელოვანი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია თბილისისთვის. ძალიან ფასეულია და ისე ვუყურებ არა მარტო იმიტომ რომ მე ვცხოვრობ აქ. ცოცხალი მაშინ არის ქალაქი, როდესაც იქ ადამიანები ცხოვრობენ, ხო? საცხოვრებელი სახლია ჯერ კიდევ. აი ძველ თბილისშიც ეს პრობლემაა, მე მგონი. ნელ-ნელა ესეთი სტერილური და გამოშიგნული გახდა. მე მქვია ნინო კიფშიძე, ცხოვრობ რესტავრაციის 54-ში. ეს სახლი მდებარეობს რესტავრაციის ქუჩაზე, უბრალოდ არ გამოდის რესტავრაციის ქუჩაზე. ეს იყო თავით ვასილ გაბაშვილის სახლი, რომელიც დაუკვეთა ვასილ გაბაშვილმა იმ დროისთვის ცნობილ არქიტექტორს კორნელი ტატიშას. ეს არის ამ სახლის პირველი ნახაზი. აი აქ არის წელი ნახეთ მითითებული 1998. ეს არის მერე მიწერილი ეთყობა. და აქ არის თვითონ არქიტექტორის გვარი, აი არქიტექტორი კორნელი ტატიშევი. აქ გავიზარდა. მშობლები ცხოვრობდნენ აქ და ბებია, ბებიის და ბიძა, დიდი ოჯახი იყო. ძალიან დიდი მშენებლობა არის საფიქრებული, რომელსაც ქვია რეკონსტრუქცია, საბაგიროქსის სადგურის, მაგრამ სინამდვილეში ეს არ არის მხოლოდ აღდგენა, ადრე იყო ორი გონდოლა მოძრაობდა მხოლოდ და ეხლა ეს იქნება 21 გონდოლა, რომელიც ესე წრიულად იმოძრავებს. ამ გზავს გადაიყვანს, მაგრამ საათში უნდა გადაიყვანონ 1100 მგზავრი, წარმოიდგინეთ, ანუ აი ძალიან დიდი მასშტაბის არის. იმიტომ ეს არ არის ჩვეულებრივი აღდგენა. ხადე ამას სულ სხვა სისტემა ჭირდება და ეს ქვედა სადგური, რომელიც არის, ვერ გაუძლებს. ამიტომ ჭირდება კიდევ სხვა ბოძი უნდა დამონტაჟდეს და სხვა ტექნიკური შენობა. ანუ ამას უნდა მიადგან კიდევ ამხელავე მოცულობის ტექნიკური დამხმარე შენობა, რომელიც ძალიან ახლოს მოდის ჩვენი სახლის კუთხესთან. აი თუმცა პროექტის ავტორები არიან, რომ ამბობენ, რომ საერთოდ შემხებლობა არა აქვს ამ სახლს და ერთ-ერთ ინტერვიუში თქვენს რომ 30 მეტრში ავთ რაღაც, ნუ ისეთი არგუმენტებია, რომ აი ვერ ხვდები როგორ უნდა ედაო ისეთი აბსურდული რაღაცას ამბობ. მე ვფიქრობ, რომ სულ იქნება ეს ვიბრაცია და რყევა, იმიტომ ხო წარმოიდგინეთ 21 გონდოლა რომ იმოძრავს მთელი დღის მანძილზე. და როგორ სიახლოვეს თქვენ ხო ხედავთ. ხარო პრობლემა რაშია, რომ თვითონ ეს კედელი როგორ ხედავთ ძალიან დაზიანებულია და ყველაზე უფრო მოსაფრთხილებელია, იმიტომ რომ წლების მანძილზე ნესტით არის დაზიანებული და თან გვერდით შენობას ჰქონდა კიდე მინაშენი უფრო გვიანდელი, სადაც იყო სველი წერტილები და ამან ძალიან მნიშვნელოვნად დააზიანა ეს კედელი, რომელიც ძალიან მყიფეა და ძალიან ფაქიზი მოპყრობა უნდა და ამიტომ ერთ-ერთი მსაფრთხეთაგანია, რაც გასათვალისწინებელია გვერდით შენობის დემონტაჟის დროს. რეაბილიტაცია ის რა 2000 წელს დაიწყო, ჩვენ სახელმწიფო არ დაგხმარებია ჩვენ თვითონ გავაკეთეთ. აი საერთოდ არასოდეს არ ჩარეულა სახელმწიფო. მართალია 9 წელი გაიჭიმა, ეს ძალიან დიდხანს უკეთდებოდა, მაგრამ კომუნიკაცია გამოიცვალა მთლიანად და გადახურვა. და კიდევ ჩვენ გავაკეთეთ ამ ხის კარების რესტავრაცია. ძალიან კარგად გააკეთეთ, მე მგონი ესეც, იმიტომ რომ ადგილზევე გააკეთეთ სხვადასხვა. ამ სახლის არსებობა საერთოდ იგნორირებულია ამ ყველა ამ დოკუმენტებში. როცა იმუშავებს ეს საბაგირო, მაშინაც გაურკვეველია ეს გაუთავებელი ვიბრაცია, ეს რყევა რა ზიანს მიაყენებს. განსაკუთრებით აი სადარბაზო არის მოსაფრთხილებელი. არანაირი გეგმა ამის არ არის ყოველ შემთხვევაში, მე არ მინახავს. ანუ ეს რისკები უნდა წინასწარ შეფასებულიყო და არ არის ეს. და მიმართე, რა თქმა უნდა, არქიტექტურის სამსახურს, მერიას, კულტურის სამინისტროს, ძეგლთა დაცვას, ბოლოს ეკონომიკის სამინისტროს, ტრანსპორტის, რა ვიცი, ყველას. და მე შევიტანე გავასაჩივრე და იყო ორი, ესე ვქვია, მაგას ზეპირი მოსმენა. მაგრამ მე ვერ დაკმაყოფილდები იმ პასუხით, რაც მომცეს და ამიტომ ახლა უნდა სასამართლოში გავასაჩივროთ. საერთოდ კანონი არის კულტურული მემკვიდრეობის შესახებ და თვითონ კანონი ავალდებულებს სახლის მეპატრონეს, რომ შეატყობინოს აუცილებლად კულტურის სამინისტროს თუკი რამე ცვლილება არის ან რამე ისეთი ხდება, რაც ემუქრება ამ ძეგლს.
და საერთოდ ვფიქრობ, რომ არ არის ეს დაცული, იმიტომ რომ ხო შეიძლება აქ ისეთი ადამიანი ცხოვრობდეს, ვისაც არ ესმოდეს ამის ფასეულობა და არ ჩათვალოს, რომ ეს არის საფრთხე ან აი ამას უნდა აკეთებდეს სახელმწიფო და პირველ რიგში ჩემი აზრით კულტურის სამინისტრო და ძეგლთა დაცვა ის უნდა იცავდეს ძეგლს, მაგრამ ახლა გამოდის, რომ მე უნდა დავიცვა, იმიტომ რომ სხვა გზა არ არის. რაღაცნაირად ისეთი ისაა, თქვა შორის ძალიან სიმშვიდეა სახლში.